თბილისი Newcomers 2016. მონაწილეების რეგისტრაცია დაიწყო. Თუ გაქვს ახალი მუსიკალური პროექტი, შეასვი აპლიკაცია WebGuard-ზე newcomers.lg. ატვირთე სამი კომპოზიცია, საიმიჯო ფოტო, მოკლე ბიოგრაფია და საკონტაქტო ინფორმაცია. მიიღე მონაწილეობა პროექტში და გახდი Best Newcomer 2016. პროექტის გამარჯვებული დაუკრავს თბილისი Open Air-ის Main Stage-ზე. Ორი როკის ნიმუშები დავიწყეთ როგორც ყველა ახალბედა ბენდმა და მე უკვე გადავწყვიტეთ რომ ჩემი საკუთარი შემოქმედება გეკეთებინა და დღემდე მოვდივართ ასე რა დღესაც აგერ ამ ნიუკომერსების შოუკეისზე ჩემი საკუთარი სიმღერები შევასრულებ და მადლობა ნიუკომერების ორგანიზატორებს რომ მოგცა საშუალება აი ასეთ ფართო მასებზე გასვლით ჩემი შემოქმედება გავიტანოთ რა და მადლობა ყველას ამხელა მასაზე რო გადიხარ ხაშურიდან უკვე ბენდისთვისაც და თითოეულ ჩვენთაგანისთვისაც რაღაცას ნიშნავს. ალბათ ის შრომა გიფასდება ასე თუ ისე. Thank you.